გამარჯობა BMG TV-ზე წერტილის დროა. Მე ვარ BMG-ის მთავარი რედაქტორი და ტელეპროექტ წერტილის ავტორი და წამყვანი ჟურნალისტი თელარა გელანტია. Საქართველოს წიაღის რეფორმის მიმდინარეობასა და სამთო მრეწველობის შესაძლებლობებსა და გამოწვევებზე ვისაუბრებთ. დღეს წერტილში საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორთან ლევან ვებხოძესთან ერთად. Თემის ინსპირაცია კი ინვესტორთა საბჭოს მე-19-ის ხდომა გახდა, სადაც სამთო მრეწველობის შესაძლებლობები და გამოწვევები იყო ერთ-ერთი საკითხი, რაზეც პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით გამართულ ხდომაზე მოხსენებით საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტი სოსოფ ხაკაძე წარსდგა. Გამომდინარე იქიდან, რომ ინვესტორთა საბჭო ხდომა მედიისთვის დახურულია და არც ხდომის შემდეგ ვიწოვენ. ჟურნალისტებს ჩვენი ყურადღება მთავრობის ადმინისტრაციის პრესამსახურის მიერ გავრცელებულმა ვიდეო რელიზმა მიიქცია, რაც გვაწუხებს ყოველთვის ღიად ვამბობთ, ამბობდა სოსოფ ხაკაძე. Ჩვენ ვცდილობთ, რომ ძალიან პროფესიულად, ძალიან არგუმენტირებულად ეს საკითხები დავაყენოთ. ეხლა დღეს რამოდენიმე საკითხი დავაყენეთ ჩვენ საქართველოს ბიზნეს ასოციაციამ და ასე სხვა ასოციაციებმა და ძალიან ბევრზე იქვე მივიღეთ პასუხი. Რამოდენიმე შემთხვევაში პრემიერი შეგვიდა და დაგვრუნდება პასუხი და მე ვფიქრობ, რომ ეს კომუნიკაცია მხოლოდ ემსახურება ერთ ბიზნესს, რომ რაც შეიძლება უფრო მეტად გამიტარდეს ბიზნესი. Და კიდევ და კიდევ ჩვენ არაარგუმენტირებული პოზიციით აღარაფერს არ მოსულავთ. მხოლოდ რაც გვაწუხებს, იმას ძალიან ღიად ვამბობთ. Სამთო მოპოვებით მრეწველობაში ბიზნესის მიერ იდენტიფიცირებულ გამოწვევებზე უფრო მეტი გავიგეთ ინვესტორთა საბჭოს დივისგან, რომელიც წერტილის სტუმარი წინა კვირას იყო. Როგორც გიორგი ჩერქეზიშვილმა გვითხრა, ინვესტორთა საბჭოს 2023-24 წლების სამოქმედო გეგმაში წიაღის რეფორმის მეორე ფაზაც შედის. Ძირითადად ეს ეხება მეორე ფაზას რეფორმის. 2019 წელს იყო, როდესაც მოხდა სტრატეგიის განსაზღვრა წიაღის რეფორმის ფარგლებში და შესაბამისად ეხლა უკვე ასე ვთქვათ პირველადი საკანონმდებლო ბაზის ნაწილი უკვე არის ასე ვთქვათ მომწიფებული, რომ მოხდეს და განისაზღვროს ლიცენზირების აღების პირობები, მოხდეს თუნდაც იგივე ტარიფის მიმართულებით ასე ვთქვათ დამუშავება. შესაბამისად ასევე უნდა გაკეთდეს აუცილებლად რეგულირების ზეგავლენის საანგარიში, რომელზეც ასევე ჩვენ ფიქრობთ, რომ გარკვეული სამუშაო ჯგუფები კანონის ნაწილში არის აუცილებლად კიდევ გარკვეული ასე ვთქვათ რეკომენდაციები ბიზნესიდან და ჩვენ ამის კუთხით რია შეფასება იქნება, კი, ეგრეთ წოდებული რია აუცილებელია ამ კანონისთვის და პლუს ამას, როგორც ვთქვით, უმუშოთ კანონის ნაწილშიც იქნება ალბათ უკვე სამუშაო ჯგუფის ეტაპზე გვექნება ჩვენ საშუალება, რომ ეს რაღაცა პირველადი დრაფტები ნახოთ და შესაბამისად ბიზნეს ასოციაციებმაც უკვე გააკეთო მერე შემდგომში უკვე გარკვეული რეკომენდაციები ამ ნაწილში. Სამთო მოპოვებითი სექტორის განვითარებას შეუძლია ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში და ბიუჯეტში უფრო დიდი წვლილი შეტანა. საქართველოს სამთო სექტორში ინვესტიციების გასაძლიერებლად საჭიროა შესაბამისი საკანონმდებლო ბაზის მოდერნიზება. Რეფორმამ უნდა გააუმჯობესოს სექტორში პოლიტიკა და დაინერგოს საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკა საქართველოში. წერია ინვესტორთა საბჭოს 2023-24 წლების სამოქმედო გეგმაში. აღსანიშნია, რომ წიაღის სექტორის რეფორმის პირველი ფაზა, რომლის ფარგლებშიც მომზადდება და წიაღის სექტორის პოლიტიკის დოკუმენტი 2019 წელს დასრულდა. 2020 წელს კი მეორე ფაზის დაწყება დაანონსდა, თუმცა რამდენადაც გავარკვიეთ, მესამე წელი იწყება და ბევრი სიახლე ამ მხრივ არ გვაქვს. ყოველ შემთხვევაში საჯაროდ ბევრი არაფერი იძებნება. რაც ნახეთ სააგენტოს ვებგვერდზე, ისაა, რომ წიაღის ეროვნულ სააგენტოს სახელი შეეცვალა და საქმიანობას მინერალური რესურსების ეროვნული სააგენტოს სახელწოდებით აგრძელებს, მაგრამ სიპის ვებგვერდზე საქმიანობის ბოლო ანგარიში 2020 წლით თარიღდება. სიახლეების ზოლია დიდად ინფორმაციული. თუმცა საქართველოს ექსპორტის დაახლოებით 30% სწორედ მინერალური რესურსების ექსპორტზე რომ მოდის, ამას ადასტურებს საქსტატის უახლესი მონაცემები. როგორც ირკვევა, შარშან ქვეყანამ სპილენძის მადნების, ფეროშენადნობების თუ მინერალური და მტკნარი წყლის ექსპორტით $1,600,000,000-მდე მეტი შემოსავალი მიიღო. როგორც ვიცით, უცხოური ინვესტიციები მეტნაკლებად მზარდია სამთო მოპოვებით და დამამუშავებელ მრეწველობაშიც. მოკლედ, რა შესაძლებლობებს ხედავს ბიზნესი წიაღის სექტორში, რა აწუხებს და როგორ წარმოუდგენია დარგის საინვესტიციო მიმზიდველობის გაზრდა? ლევან ვებხოძე, საქართველოს ბიზნეს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი, უკვე წერტილის სტუდიაშია. მადლობა, ლევან, თქვენი დროისთვის. Პირველ რიგში
Aghiat kithaut, radgan investorta sabjos platforma, romsas premieri tamchdomareobs gamoiqenet. Zord am temaze saubristvis, esegi sektori mnishnolovania, esegi gamotsova aris, romelis gadaqras saqiroebs. Ra atsuxebs samtomopoebit industriis tsamqon kompaniebs, ra gamoavlina BAG. Madloba moqovistvis, ketili iqos chem pekhit kontan, imdro pirova tavar gadatsemashi. Zalyan sit gaoqovis sakhelit tsertili. Da, îmi vedem acum ძალიან ბევრ თემას, რომელსაც ასე დავიწყებთ. Adre tu gian certili da esmeba da logicur da sa spunem. Dar ce va bine vikit cu asta? Cine imitom sau brot, cu cine terci imitom vipcrop. Sa zic adevis curat grebas. Politici scadat cu atele baze vinzare. Politica zdecadat cu atele baze vinzare. Pasus ce vei lima da mi-am imitom curat grebas. Rom sau bolo ciamci. Vipot gamo savali. Și uita vasut gamo savali. Gaustet sa jero debate bi imitro. Es ciari magalitis tuis rot cuat. Ciari es arari irti adamen sa cu treba. Es arari Vi adamiate ce gupi sa cutrebați. Iari, esari, sarto, sahal, fost sa cutreba, sahal, si posacus, excluziuri, pleba, misi plobis, ta is licenzit, azleș, carpoli, șenat anis, pirobit, azleș, sa șolebas, ca utilizație, ca moihenos, es resursi, omilime, kerzoci gup, stu, șelebege, sahal, si postructura, ego, zama, sa arat, nici șoleba. Oșet, hoși, achedan, sargebeli, noi miros, cu el, magram. Tema are este tiro. Cine se gândește la miuigot, dar este tipis odchone bidava genot. Da, miuigot. Profesorul de movindom otro miuigot. Zalem nicioodată nu s-ar gebel dres. Magram, xal nelnela. Amoștes rom. Iis atu sebul resursi romel cine guaxi zureba. Magram, xal, axali sabado biarixne. Axali, culevadzieba. Agar tarde bada, şe sabamisat problema risro investiția axteba. Axali tipis. Teritoriile bise atunci se baze, ho. Și să vă amintesc, nu au împicrat îmi zero. Chiar jobia răgat să trăiesc mova clot, dar mi-a găsit răz bulis cuvânt. Razia sau bari, dar a problema am tăvar vizgamut. Atlas de certele verde au sfitam temas. Chiar jobia trăiesc răgat să șevam tirot, răgat să tapina sebe bide dau balansot, abia la primul bugete bise. Magram împicrat îmi zero am bugete, pentru urgere mete șevam să urcile bagajul te scarpoli periodis mere. Deus aris, sorry, rat sectorii din zamovi, da, în toată Europa, memași companii și mușaobdi, și în tehnații cu nemusulebi, și în cuithes, și zamovi se cunosc în musulebi, cu tare, dar zalea de dicilia, musulebi, s-ar carga tanahul, da, tu se voli mereu cu asahul, vodiși mereu cu documenti. Magrama gaucertit. Imitro, amis mere, iho, zalea de didi, sa mușau ce s-a trebuit. Bator Maghiorgi, maxenaria, tavari rari, se hla, tavari cu aput, tavari problema. Tavis droze mihe bulga, da, scuati lebebi. Im gata, scuati lebebi, sa scuati, tavis e legitimul reacție na conac, ha, diamant, sa scuati, uit. Mi vine situația, rodesat, companie bi, ibe grebian, da, es, ce musavali, mi disat, globri, bugetepsi, serția, ris musakrebeli, es, musakrebeli, kadahte, hteba, ara, pact, obrivi, mo poebit, pirobita, cel, sa mu vine, ocitona, madarni, da, ocitoni, ce se va mi zgada, uihale. Ara, met, hteba, atunci se bise gegmis și se va mișca. Rar este atunci se bise gegma. Tău își droze zilele tăi din nații liti a gîșa rat țintan. Arsebobda e co geologii ori sâmbătă xorbim mir sâmbătă capșirși. Tădzie boli. Ez docum să arhivă documentația bine nații legând gur nații lichem morcenile arhivăpși. Arsebobda și se va mișca. Am săpun două masala ze. Dacă nu bide xteba ro pirobitat. Echlat greș me uat xadep aucțiuns pirobitat. Samasiata stona răgata. Madanze, mai rai sa amasi atas tona sa idar modi, se sari zueli monacemi. Rande na cori ara, mașin del metode bi rogori, o rana era tiko, modi amaze nu vida, pentru că eski de scoasa obris tema. Raunda mohtes, cu atât ta vidan și pastes potențial. Ai githra, magazet miual, magazet miual. Ai githra, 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 magazet miual. Ai E sama se atas tona pirobitat, uzdați în zgamul bași licenzie gaița, trpivat pirobitat, ce leba gaihos, ce leba arihos, pirobitat, mare, uheșa trupat, uzdați, celicat ze gaiho, atiatas tona, celicat ce mi-vihe,
ეს მოდელი ვერ ითვალისწინებს იმ საბაზრო საერთაშორისო ბაზრების კონიუნქტურას, როდესაც და არც არავინ ასე თქვა ამონიტორინგებს ერთია თქვა ბიუჯეტში რა შევიტანე, მაგრამ რეალურად სხვადასხვა რა ამოდის, რა ამოდის. სწორედ ეგ არის პრობლემა, რომ დღეს ჩვენ შეგვიძლია ავი შევიდეთ შემოსავლებს სამსახურში და ნახოთ, ამოვიღოთ ინფორმაცია, რა გადაიხადეს ჯამში აი ამ მოსაკრებლის სახით კომპანიამ, კოდია მითითებული, მაგრამ რეალური რა იყო? ეს მონაცემები არ გვაქვს და ეს არის სწორედ სამუშაო, რომ გავარკვიოთ რა, რომ თუ კი მოხდება დღეს ახალ მოდელზე გადასვლა, ეგრეთ წოდებული როიალტის მოდელზე გადასვლა და თუ კი კომპანიები რეალურად იმას გადაიხდიან, რასაც მოიპოვებენ, იმის შესაბამისად გადაიხდიან, რასაც მოიპოვებენ, მაშინ განსხვავებას ადგილობრივი ბიუჯეტები რას მიიღებენ და ცენტრალური ბიუჯეტი რას რა უნდა გაიღოს იმისათვის, რომ შეეხიდოს ადგილობრივ ბიუჯეტებს, სანამდე არ მოხდება ამ მოდელისას თქვა სრულად და კარგად ამუშავება. Aia s-a dat და ეს არის დღეს რეალურად გაჭერებული ვართ იქ, სადაც ვერ მოახდინეთ სწორედაც კვალიფიციური ისეთ ჯგუფის მოყვანა, რომელიც ამას კარგად დაითვლის, შეაფასებს ფინანსამინისტროსაც, თავის მონაცემებს მისცემს, ფინანსამინისტრო ალბათ გაიზიარებს, არ გაიზიარებს, იქნება დისკუსია და მე რაღაცა გადაწყვეტილება იქნება მის სახით. რას ამბობს ფინანსამინისტრო ამ ნაწილში? Არა, მე ვიღაცა უნდა ჩაატაროს ეს სამუშაო და ამ სამუშაოს ჩატარება ვერ მოხერხებს. Რა არის პრობლემა? Ara, ara, ris, ese bolos, me, ce rato dau acere, te sagit, ma ce ris, erter timizezi, rato dau acere, te sagit, inesos sapcio, zimtro, inesos sapcio, aparati, arsemos, IBRD-s, harda cerit, erter ti, activuri, activuri, dar chartul, da, ce s-a bamisat, IBRD, erter ti, aris, Europul Banki, da, interese bolitru, ca ganaș, ies industrie, sector, ies minortul, ba, ganitar de zdam, te mă zgornier, va colaborația, s-a arătat și orisul sapina, s-a institut, te vis, ჩვენი ბიზნესის სახელმწიფოსი აუცილებელია რომ საბოლოო ჯამში შევთანხმდეთ რამდენად სწრაფად მოახდენთ აი ამ პრობლემის მოგვარებას და დაძლევას და ახალ ეტაპზე გადასვლას. მეორე საკითხი თუ გაინტერესებს, მთავარი პრობლემა მე რაც ქონია შეხება და რა გამოცდილებაც ქონია საფონდო მასალა. ქონია გამოცდილება. ქონია გამოცდილება, მაგრამ ჩვენ გვიმუშავია სხვადასხვა ტიპის საბადოებზე, კომპანიაში სადაც მუშაობდი და პრობლემა რა არის, რომ შენ თუ გინდა შენ თუ ხარ პასუხისგებლიანი საერთაშორისო რეპუტაციული ინვესტორი, ანუ ის ინვესტორი, რომელსაც ძალიან დიდი გამოცდილება აქვს კონკრეტულ სექტორში და ის შეგინა შეხვიდე ქვეყანაში, რომელსაც საქართველო ჰქვია და იკითხავ რა ხდება და დაახვედრებენ აი ესე გაყვეთლებულ ფურცლებს და ჩამოწერილ მონაცემებს, ცხადია ძალიან რთულია ესეთ ტიპის რეპუტაციული კომპანია ჩვენ ამ ქვეყანაში შემოვიყვანოთ. მას ჭირდება გადამოწმება, მან ეს მონაცემების ვალიდაცია უნდა მოახდინოს და ფული უნდა დახარჯოს იმაში ვალიდაცია, მაგალითად თუ არ მითითებული რაღაცა კონკრეტული ადგილი, სადაც თავის დროზე დაიბურღა და დაზვერვა მოხდა, ის რამოდენიმე ადგილი შეარჩიოს, ხო არის მაგალითად ტყიბულში 500-500-მდე ესეთი ჭაბურღილი გაკეთებული, რომელთაც მერე გაკეთდა აი ეს 3D მოდელი აეწყო ამ ნახშირის ფენის, ხო? მაგრამ ეს ეფუძნება თავის დროზე გაბურღულ მასალას. მე იმისათვის რომ ვალიდაცია მოახდინო, პირობითად ყოველი მეათეც რო გადაუბურღო, არის 50 50 ბურღვა, 50 მილიონის ინვესტიცია უბრალოდ რო გადაავოცო. პირობითად ვიძახე, ხა ძალიან ისეთ რისხვები. ანუ ინვესტორებსაც ესე და ჩვენ ხა ეხა ჩვენ ინვესტორებს რას ვეუბნებით? ინვესტორებს ვეუბნებით, როგორ ვაძლევთ ლიცენზიას? ჩვენ ბურღე თუ არა, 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 უყურე. იქ ხო არის 300,000 ტონა. ლიცენზიის საფასური შენ უნდა გადამიხადო თავიდანვე. Им საბჭოთა მონაცემებზე დაღრმავთ. ხო, ეს არის მაგალითად უფრო გასაგები იყოს. გამოდის რა, ადამიანური აუქციონით ხდება, ხო? ელექტრონული აუქციონით ხდება, მონაცემები არის საბჭოთა ძველი. კომპანია ზეუნებიანო შენ ორეტეპიანი ლიცენზია აიღე, კვლევაძიება და მოპოვება, მაგრამ თავიდანვე უნდა გადაიხადო ის რაც შენ დათვლა ხდება, რითი? დათვლა ხდება, რომ სწორედ იმ მონაცემებით რაც არის. არასწორია. მაგალითისთვის გეტყვით რომ ნავთობის და გაზის ოპერაციები როცა მიდის იქ სულ სხვანაირად მიდის. ეხლა მეორე პრობლემაა რომ ნავთობი და გაზი გვაქვს თუ არა, მაგრამ მოდელი კარგია. იქ როგორი მოდელია იცით? თქვენ რო შედიხართ ნავთობის და გაზის ოპერაციებში, შენ ხელმოწერის ბონუსი ხდით და იქ წინასწარ თანხმდებით რომ 2 წლის მერე თუ რაღაცა მარაგი დაგიფიქსირდება და ეს მარაგი იქნება შენთვის ეკონომიკურად საინტერესო და გადახვალ მოპოვებაზე, მაშინ შენ უკვე გადაიხდი სულ თაღას ლიცენზიის და წახვალ მერე, მაგრამ მანამდე შეგეძლევა ვალდებულება რომ ინვესტიცია განახორციელო კვლევაში იმისათვის რომ შენ სრული ეკონომიკური და ტექნიკური დასაბუთება ამ საბადოს გამოყენებისას თქვა მოახდინო.
gwak es modeli. Ratkma modeli. Ratkma unda chemi. Chemi mosozeba are gadmo vitanot pirdapir et modeli ak iqos zustad ik rogorts ari tsirats ar xteba bonusis gadaxteba da mere uko ekhelmozeris bonusi kuya mere uko rodesats gairkveva magram valdebuleba tsxadia investitsiis ragatsa odenobis ro man es validatsia monatsemebis moaxtinos unda arsebobdes ragatsa finansori valdebuleba Amis mere uko rodgebodes agitqi. Gadadihar tu ara shemdeg etaps da ai kuna ixdides tsirtat sapasurs im litsenziis romazats romazats chven ai ak mineral resursebis tavidan vaxtebis. Ratsa akhla gvaqs esets imitom ro vtkvat igive adgilobrivi byudjetebistvis sadat sadat ziritadi ese vtkvat shemtanis shemosavlebis aris tsore da eset sabadoebidan igeben amitom aritsvleba tu ragats shemorcha es modeli da ara es modeli kavshirshi ara ari es ari ara shemorcha zale megoni pro konservaturli modelia მე მგონია რომ ამ შემთხვევაში ჩვენ იმაზე კი არ უნდა ვიფიქროთ რომ დღესვე ვიღაცას გადავახდევინოთ ლიცენზიის ფული და ამწუთას მე ამოვიყო ეს ფული და ბიუჯეტ შევიტანო ცოტა ფული პატარა ფულზე კი არა ლაპარაკი რაღაცა ტიპის მინერალური რესურსებია რომელიც 5-7 მილიონი უნდა გადაიხადოს კომპანიამ ჩვენ ქონა 2019-ში კანადურ კომპანიას თუ ერთობა პოლიმეტალები აინტერესებდა და იქ ლიცენზიის ღირებულება საწყისი 7 მილიონი იყო თუმცა საბჭოთა დატა იყო, საბჭოთა მონაცემები იყო და კომპანიამ თქვა, ხომ მე 7 მილიონი გადავიხადო იმაში, რაც არ ვიცი, არ გადავიხდი. გადავამოწმებ და თუ მექნება, ასე თქვა, დადასტურება, რომ ეს ისეა, როგორც არის, მაშინ კი ბატონო, გადავიხდი. ანუ მოდი, მოდი. უნდა გადაამოწმოს მათ შორის, აი თუ არის, ასე თქვა, მინერალური რესურსების სააგენტო გვაქვს, იგივე რომ მოხდეს, რომ ნამდვილად გვაქვს ოქროს ამდენი საბადო, ან მანგანუმის, იმიტომ რომ ამის გაკეთება ეს. აი მაგალითად, ბალნეოლოგიურ კურორტებზე ხშირად მესმის ხოლმე, მე რო კი ვამბობთ, რომ ამდენი გვაქვს, მაგრამ უცხო ინვესტორს თულია დააჯერო, რომ ნამდვილად, თქვა, რაღაც ახტალას, ალახს ნამდვილად აქვს აი ესეთი, აი ეს სამედიცინო ნაწილები, სამკურნალო ნაწილები კიდე სხვა. აი სანდოობა, რომ თქვა, საბადო არის. სახელმწიფოს ალბათ ყველა იდეალური იქნება, თუკი სახელმწიფო თვითონ მოახდენს ინვესტირებას და ამ მონაცემებს გადავა, მაგრამ ამას საქართველოს ბიუჯეტი შეიძლება არ ეყოს. ძალიან რთული და ძალიან კაპიტალ დაბანდება. მაშინ შეიძლება რაფორმი დავაინტერესებს. სწორედ ეს არის, რომ მე კომპანიას უნდა უთხრა, რომ შემოდი ხელმოწერის ბონუსის სახით რაღაცა თანხა დადე, გარანტია მოიტანე ამდენი დახარჯი კვლევაში, მაგრამ თუ აღმოჩნდება, რომ შენ დაგიდასტურდა მონაცემები, გადაიხადე უკვე ლიცენზიის სრული ღირებულება და გადადი შემდეგ ეტაპზე და დაიწყე მოპოვება. ანუ ეს არის უფრო მარტივი მოდელი, რომელიც თვარიდან და მარსიდან არ მოსულა, ეს არის ნავთობის და გაზის ნაწილს ჩვენ ეს მიდგომა გვაქვს, გადმოვიტანო ათაკე და მე მგონი რომ შედარებით მარტივად წავა. შეიძლება პრემიერმა მოიწვია ეს პრეზენტაცია. შეიძლება მე რასაც ვაპარაკობ ძალიან მარტივად ჟღერს და გასაკეთებელად არ იყოს ეგრე მარტივად, მაგრამ უნდა დავიწყოთ მოძრაობა. დავრიანება ალბათ. როდესაც პრეზენტაცია მოისმინა საქართველოს ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტის პრემიერმა, იქ იყო ეკონომიკის მინისტრი, ფინანსთა მინისტრი, აი რაღაცა ვადა აიღეს, რომ აი ამას თავს მოვაბამთ. ძირა ყველაზე მთავარი აქ არის სწორედ ის პირველი ნაწილი, რაზეც ჩვენ საუბრობდით, რომ ეს ხო კომპლექსური უნდა მოხდეს ეს რეფორმა და შეფასების ნაწილში მე რამდენადაც ვიცი გარკვეულწილად დონორებთან ურთიერთობა არის. მე მგონია რომ მოახერხებთ რომ ისეთი ტიპის ექსპერტი მოიწვიოთ რომელიც კარგად ათვლის აი ამ დანახარჯებსა და იმ სარგებელს რომელიც შეიძლება გრძელვადიან პერსპექტივაში მოიპოვოთ. ანუ დანახარჯებში მეგულისხმობთ ის თანხა რომელიც დღეს შეიძლება ადგილობრივმა ბიუჯეტებმა დაკარგონ და რომელიც ცენტრალურმა უნდა დააკომპენსირდეს, მაგრამ ის სარგებელი რომელიც გარკვეული პერიოდის მერე თლიანობაში ერთიანად სახელმწიფო მიიღებს, მათ შორის არამარტო მოსაკრებლების სახით, არამედ იმ გაყინული ასე ვთქვათ საბადოებზე ლიცენზიის გადახდის სახით. ინვესტიცია კვლევაძიებაში, რომელიც ლიცენზიამდე არის აუცილებელი და აქაც ხო საბოლოო ჯამში ადგილობრივი კადრი იქნება გარკვეულწილად. ახალი საბადოები, ახალი საბადოების სამუშაო ადგილები, ექსპორტის ზრდა, ანუ ეს შეიძლება არ იყოს 1 წლის თემა, მაგრამ 10 წლის და 15 წლის პერსპექტივით ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს უზარმაზარი საფონდო მასალა და ამის რეალიზებას, ამის კაპიტალიზაციას ვერ ვახდენთ. ხო, მით უმეტეს, როგორც შესავალშიც აღნიშნე, 30%-მდე არის მთლიანი ექსპორტი, ისედაც მინერალური რესურსების ექსპორტის წილი. იგივე თქვენ რო თქვით სპილენძი, ხო მე ხარ ერთ-ერთი საბადო პოლიმეტალების საბადო ვახსენე, იმიტომ რომ ეს შეიძლება შორს არის იმ ადგილიდან, სადაც ახლა მოპოვება სხვა რეგიონშია, მაგრამ არანაკლები პოტენციალი საბადოა. უბრალოდ ამ შემთხვევაში თუ გინდა საერთაშორისო რეპუტაციული კომპანია შემოვიყვანოთ, ამ შემთხვევაში აუცილებელია სწორედ აი ესეთი მოდელი, ამ მოდელში არც ერთი საერთაშორისო კომპანია შემოვა. ისე აი ყოფილა შემთხვევა ან თქვენი წევრები ვინც არიან ბიზნეს ასოციაციის ან თქვათ ვინმე ახალს სურდა ინვესტირება აი ამ სექტორში და აი ამ თემების გამო
თავი შეკავებია. მოდი ასე ვთქვა, რომ არის წყლის რესურსები, ხო? ჩვენ მოპოვების გეგმით რომ ვახდეთ, ვიღებთ ბიუჯეტში ვიღებთ კომპანიებისგან ფულს, რომელიც მათ იდეაში სამართლიანობიდან კანონიდან გამომდინარე სწორია, ეგეთი კანონი გვაქვს, მაგრამ სამართლიანობიდან გამომდინარე, რაც მათ არ ასე ვთქვა, ამოუღიათ იმ ფულს იხდიან, ხო? მოდი დაუტოვოთ ეს ფული და დარწმუნებული ვარ, რომ მათი ეს თანხა რეინვესტირებაში წავა. ანუ ამ კომპანიებისთვის ეს თანხა იქნება სწორედ ის განვითარებაზე ორიენტირებული თანხა, რომელიც საბოლოო ჯამში ახალ სამუშაო ადგილებს შექმნის და დამატებით შემოსავალს მოიტანს უკვე მომავალში სახელმწიფოსთვის. და მე მგონი ამაზე უნდა ვიყოთ ორიენტირებული განვითარებაზე და არა გავყინოთ სიტუაცია და ვთქვათ, რომ რა კარგი არსებული ფისკალური შეხსოვლით დაგმაყოფილდეთ და იყოს ისე როგორც არ იქნება მარტივი, იქნება მტკივნეული, არ იქნება მარტივი. ეს ადგილობრივი ბიუჯეტისთვის, ცენტრალური ბიუჯეტი შეიძლება მტკივნეული იყოს, მაგრამ ადრე თუ გვიახო გასაკეთებელია, ჩვენ როგორ ავართ, იცი რომ შეიძლება იქ ადამიანს რო ადამიანს რო ფული გადასახდელი ისიც დაემატოს ბიუჯეტში, ხო? ანუ ხვალდაზე ადამიანს ფული როა გადასახდელი და რო უნდა მუდმივად გადადოს ხვალზე გადასახდელი ადამიანს საჭირო რეფორმა ყოველთვის მტკივნეულია, როგორც ამბობთ. კიდევ ერთი კითხვა საკითხზე, ლევან, მე რამდენადაც ვიცი, ერთ-ერთი პრობლემა არის ასევე ურთიერთობა, თქო, შემდეგ ლიცენზიანცა და იქ ადგილობრივ ან ახლოს ერთ-ერთი ყველაზე შეგიძლიათ უფრო მეტი გითხრათ, რამდენ მასშტაბური პრობლემა არის ეს და რა სახის არის? რაღაც ფრაგმენტები მეც მახსოვს, თქო, ინვესტორი ჩასულ ადგილზე დაუწყებურღო და მე რა ადგილობრივს მაგალითად პროტესტი ყოფილა. არა, სხვა ტიპის პრობლემა უფრო არის, უფრო სხვა ტიპის პრობლემა უფრო არის. აქ არის პრობლემა კერძო საკუთრებასა და სამთო მინაკუთის შორის. ანუ სამთო მინაკუთის გაცემა მაგალითად ვიზახი, იგივე ავტობის ნაწილში ან მსხვილ დახშირის ნაწილში, ხო, ძალიან მსხვილი ბლოკებია. შეიძლება იყოს 100 კვადრატული კილომეტრი, შეიძლება მეტი, შეიძლება ნაკლებს. პირდაპირ ესე ბლოკებია, რომელიც გაცემა ხდება. ამის გაცემა რო ხდება, შეიძლება ეს ემთხვეოდეს კერძო მესაკუთრის თემას, ან შეიძლება იმ მომენტში არ ჩანდეს, რომ მესაკუთრე არის და მე როცა შევდივარ მოლაპარაკებაში და ირკვევა რომ უნდა დაიწყო მოპოვება, უცებ აღმოჩნდება, რომ პატრონი ყავს, გავარდებიან, არეგისტრებენ მისას და მერე უკვე იქნება პრობლემა ის, როგორ არეგისტრებენ, კიდე ეს სხვა საკითხია, როგორ ხდება ამ დარეგისტრების ეს თქვა გაფორმება, იმიტომ რომ ამის ბევრი მაგალითი არსებობდა. ძალიან საეჭო ვითარებაში უცებ რო აღმოჩნდება, რომ თურმე ბაბუა მის საკუთრება ყოფილა, ის მისა თავის დროზე და უბრალოდ საკუთრება მაშინ არ განკარგავდა და შემდეგ და ამ დროს არანაირი მტკიცებულება ამის არ არის და მერე უკვე იწყება პრობლემა. ან თუ ემთხვევა ეს კერძო მესაკუთრესთან, იმიტომ ხშირად გარკვეული წიაღი, რომელიც მიწისქვეშ არის, ზემოთ კერძო საკუთრებას ემთხვევა ხოლმე, ხო? და საჯარო ინტერესია მოიპოვოთ, მაგრამ რა უყოთ კერძო მესაკუთრეს. აი, ჩვენი აზრით, მე ესე მგონია, ეს თემა სახელმწიფო უნდა იყოს თავის თავზე ლიცენზიის აუქციონში, გაუქციონზე გამოტანამდე. ანუ ეს უნდა იყოს საუქციონო პირობა. სახელმწიფო უნდა მოელაპარაკოს და უთხრას, რო 200,000 ლარია გადასახდელი კერძო მესაკუთრისთვის პირობითად, სახელმწიფომ შეათახმოს ეს ფასი და ეს იყოს აუქციონო წესებში. რო გადასახდელია ამდენი მესაკუთრე, ამას თვითონ ამას ამდენი უნდა მიცეთ, ამას ამერე ინვესტორი გადაწყვეტავს, შემოვიდეს თუ არ შემოვიდეს, იმიტომ რომ მაგ შემთხვევაში როცა ვექცევით არაკეთილს ინდისიერად, შევდივარ და მერე უარესდება მდგომარეობა, რომ აღმოჩნდება, რომ რეესტმა ვიღაცას დაუმტკიცა, დაურეგისტრირა, მას შემდეგ რაც ლიცენზია გაფორმებული და მერე პრობლემაა. მერე გვაქვს კურიოზული შემთხვევები. გვაქვს კურიოზული შემთხვევები, როცა მოხდა სამთო მინაკუთნის საკუთრებაში გადაცემა, წლებია გრძელდება პრობლემა, ვერ შედის, მაგრამ ეს 10 წელია იხდის წიაღის მოსაკრებას. აგეცინება და 10 წელი ერთის მოსაკრებას. მე მცენია ესეთ. ხო, ეგეთი кейსები შემთხვევები გვაქვს. და ბოლოსკენ აუცილებლად უნდა გითხოთ, მეორე ფაზა წიაღის რეფორმის ოფიციალურად 2020 წელს დაიწყო, მაგრამ რაც მოვიკითხე, საგეტო სახელი შეეცვალა, ეს ვიცით და წიაღის კოდექსზე მუშაობთ. კი, აი ეს არის გასაკეთებელი. კოდექსზე მუშაობა სწორედ ამას გულისხმობს, რომ იქ არის რამოდენიმე ესეთი ფუნდამენტური საკითხები, სრულიც და შესაბამისად ბიზნესთან თუ ჩვენ კომუნიკაცია გვაქვს და ძირითადად ეხლა რაზეც მართლავად გაჩერ, რო თქვათ, რომ სამინისტროსთან კომუნიკაცია არა აქვს, არა ხალხ მარდეჯი გვაქვს კომუნიკაცია, ოღონდ ეს კომუნიკაცია ვერ იღებს ინფორმებს, გამომდინარე იქიდან, რომ ეს მარტო ეკონომიკის სამინისტროს თემა არ არის, ფინანსის სამინისტროს თემაც არის. მარტო ფინანსის სამინისტროს ამას ვერ წყვეტს, იმიტომ რომ იქ სხვა რაღაც სხვა ტიპის გადაწყვეტილებები, იმიტომ რომ ინფორმაციებია ამოსაღები მაჩერის კომპანიებისგან, აი ვიღაცა მეს ყველაფერ ერთ ადგილას უნდა თავი მოუყაროს და მოგცეს
Rahatsa Gzeluadiani, Ganvi Tarebis, Heduaro, Chuentu Amazgava, Ketep, Sahan, Bamunaic, Odezruda, care costă 300 milioane, Mara, una dar tu ne voi costă 400 milioane, Amaši, Sargibas, Moitas, Uprometi, Socialul, Sargibas, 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 კვალიფიციური გამოცდილების და ცოდნის ადამიანების შემოყვანა, რომელიც აი ნეიტრალური ადამიანების შემოყვანა, რომელიც ამას დათვლის. Კერძო კომპანიებს მათაც შეუძლიათ ფიზიკურად დაიქირაონ ადამიანი, მოიყვანოს დათვალოს, მაგრამ ჩვენ ამას სპეციალურად არ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ყველა კარგად ხდება, რომ ეს შეიძლება არ იყოს ეგრეთ წოდებული მიუკერძოებელი აზრი, მოსაზრება და შეიძლება ამ ახან მიკერძოებულია არ იყოს სწორი აი ამ სამ ძირითად მოთამაშეს შორის ესეთი ტიპის დოკუმენტი დადო. Ჩვენ გვინა ესეთი ტიპის საექსპერტო ჯგუფი, ესეთი ტიპის დაფინანსება, რომელსაც ყველა ენდობა და არ იქნება კითხვის ნიშნები, რომ იმიტომ დაწერა ცოტა და დაწერა ბევრია რაღაცა, რომ ესე იგი თქვენი გადახდები ეს. Амистис ყავს პარტნიორები ხო, მათ შორის ევროკავშირია, IBRD-ა თუ თქვათ ამერიკის საერთაშორისო, როცა მივდადებოდი ინტერვიუსიც, კელი დეგნანის განცხადებებიც კი ვნახე, რომ დაგეხმარებით ეს პოზიცია. მე მას გონია, რომ ძირითადად მაინც საფინანსო ინსტიტუტები შეიძლება გახდნენ ამის, იმიტომ რომ მათ გრძელვადიან, რა ისინი სარგებელს ხედავენ, იმიტომ რომ ამისათვისებაში მათ ფინანსურ რესურსი უნდა შეაშვეროს და ეს არის ის მათვის პოტენციური, ასე ვთქვათ, ფინანსური, ასე ვთქვათ, ინვესტიციების კარგი ადგილი, კარგი რესურსი, სადაც შეიძლება საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები მათ შორის მნიშვნელოვანი კაპიტალდაბანდება გააკეთონ. ამიტომ მე მგონია, რომ მათი ორ მხრივ ინტერესი და გამომდინარე, მათ ჩართულობა შეიძლება საინტერესოა. ტიაღის სექტორის საინვესტიციო მიმზიდველობის გაზრდისთვის რა გვჭირდება და რა გაზრდი და ვისაუბრეთ პრინციპში, ასე ვთქვათ, გეგმა დავდეთ. ზოგადად რა გვჭირდება ინტერვიუს ბოლოსკენ ტრადიციულ კითხვებზე გადავალ. Strafi economicuri განვითარებისთვის. Strafi economicuri, მე ამ ხო, ნუ ძალიან რთული გვჭირდება, ძალიან რთული და დილემური საკითხია. გვჭირდება ნაკლები ბიუროკრატია, გვჭირდება ნაკლები რეგულაციები, რაც რეფორმას, როგორც წესი, რეფორმას არ განვითარებას, როგორც წესი ავითარებს, მაგრამ მეორეს მხრივ შენ მოძრაობ იმ სივრცისკენ, სადაც ეს რეგულაციები საკმაოდ ძიმე და ბევრია. Da, și să bem scen. Mă მივდივარ, არის თქვენ. Mă-ți მივდივარ, მაგრამ. Mașin ce ți-aut. Amitom, mă mgonia, mă mgonia, mă mgonia, să vă lăgeam și ყველაზე ესეთი na davicirot, ოქროს შუალედივით, რო ჩვენ გვინდა ისეთ გარკვეული რეგულაციები მაინც დაგჭირდება, ეს გარდაუვალი იქნება, იმიტომ რომ იმ ბაზარზე ითხოვენ იმ პროდუქტს, რომელიც იმ სტანდარტებით აღშენებს, რომელიც იმ ბაზარზე არსებობს. ესე იგი, ნიშნავს, ეს სტანდარტები შენც უნდა შემოიღო, წინამდებ შემთხვევაში ამ პროდუქტს იქ ვერ გაიტან. ამიტომ ეს რეგულაციები გარდაუვალია, ოღონდ ჩვენ ვიფიქროთ, როგორ გავაკეთოთ ეს დროში, დროში მივცეთ საშუალება, რომ დროში იყოს გაწერილი. მეორე, მე მგონია, რომ ამ რეფორმებს ასევე ჭირდება ფინანსური ინიექციები, ეს ვის ინიექცია იქნება, როგორი იქნება, არ ვიცი, მაგრამ თუ ჩვენ ლაპარაკობთ ენერგო ეფექტიანობის ზრდაზე, აქ ჩვენ ნახეთ აღმოსავლეთ ევროპის გამოცდილება, სადაც სახელმწიფო პირდაპირ შედიოდა საწარმოებში, აფინანსებდა, ეხმარებოდა, გრძელვადიან უპროცენტო სესხებს აძლევდა და შემდეგ, რომ ეს გადაიარაღება ახალ ტექნოლოგიებზე გადასვლა ყოფილიყო. ჩვენ წირი რესურსი გვაქვს, როგორი იქნება, რანაირად, არ ვიცი, მაგრამ უნდა ვიფიქროთ, რომ აქაც ძლიერი იყოს საერთაშორისო პარტნიორები იქნებიან თუ სახელმწიფოს თავის რესურსი ეყოფა. Ნახოთ, როგორ იქნება, მაგრამ ესეც მოსაფიქრებელია, როგორ გავაკეთოთ. იმიტომ რომ ერთი არის აწარმოოს საქართველოს პროგრამა, გადასარევია, მაგრამ ეს არ პასუხობს რეგულაციებთან ადაპტაციის პრობლემას. იმიტომ რომ რეგულაციებთან ადაპტაცია ასევე ხარჯიანია და ეს ხარჯი უკავშირდება ბიზნეს ხარჯს, რომელიც საბოლოო ჯამში მაინც მოყვარებელს ზე გადადის ეს ხარჯი. და ამიტომ აქაც უნდა ვიფიქროთ არა მხოლოდ აწარმოს საქართველოს ნაწილში მხარდაჭერაზე, არამედ ესორი ადაპტაციის რაღაცა ფონდი გვჭირდება, რომელიც ამ რეგულაციებზე გადასვლის დროს ბიზნეს შეეშველება. მხარდაჭერას ჭირდება ბიზნეს და მეორე და მეორე სტრაფი განვითარების რაც ჭირდება, ეს არის კომპეტენცია და ცოდნა, რომელიც რო გითხრა, რომ განსაკუთრებულად გვაქვს, მოგატყუებთ, იმიტომ რომ მთავარი პრობლემა ის არის, რომ ახალი ტექნოლოგიები რომ მოდის, ამის გამოცდილება ქვეყანაში როცა არ არის, შესაბამისად არის პრობლემა. ამიტომ თუმცა ახალი ტექნოლოგიები მოაქვს მხოლოდ უცხოური ინვესტიციებს და უცხოური ინვესტიცია ეხა სამთავრობოების დარგში თუ გჭირდება, მაშინ ეს რეფორმა უნდა განახორციელოს. ხარდაჭერა ნაკლები დატუქსვა, თუნდაც სიტყვერი და ტრადიციულად რას უნდა დაესოს წერტილი ამ ქვეყანაში?
Mă picro pro, ca la zemtavari, ca la zemtavari, da, este o sare competitivă. Zahartulia, în drum, ca la harishit, rot 4, cu care ar se o să dați zahartulia, cu la peri competitivă, atâteva, mugatul, magram, ce în cirdeba, meti competenția, da, meti competenții, stirta de scoat scaro, mai în drum, ce în sare, isu scori investiții, vreau să sahar tehnologie, muax, tehnologie, ce în competenții, bune, vreau să gasesc. Matluba, s-a interesat interviul, stis Levan. Certele dintre cele mai dascule bolii, chinezii trebuie să acționeze cu business asociații, să aibă măsurile bolii directorii Levan, pe care pasul copdă mai xalam de gemiștul.